გასარდება იქ სადაც დაიწყო ჩვენთან ქალაქ ოლში. Რა მოუვიდა რა შეება? როგორ თუ რა ასე? ეს ახლა ნიულოს დაწეშობა. ფინიშამდე 20-ოდე მეტრი გადარჩა. დიახ. მთელი ძალები ამოწურა ამბო. მაგრამ ეს რა ხდება? აჰა, რაჭველი მაინც რაჭველად რჩება. ის არასოდეს კარგავს იუმორის გრძნობას. ბათაშორის, ეს სასაცილო ისტორიები თავის თავზე მოიგონეს თვითონ რაჭველებმა და არავინ სხვამ. დაიმახსოვრეთ, თვითონ რაჭველებმა. ჭეშმარიტი კეთილშობილები. მათ პირველი და მეორე ადგილები გაიყოთ. ოქროსა და ვერცხლის, ვერცხლისა და ოქროს. აფრასიონი მოიქცა ისე როგორც ნამდვილ რაჭველ სპორტსმენს შეეფერება. მან კიდევ ერთხელ დაგვანახა რომ სუპერმარათონში მთავარია მონაწილეობა და არა გამარჯვება. სპორტში ისევე როგორც ცხოვრებაში, იმარჯვებს სიყვარული, სიკეთე, მეგობრობა. აი საიდუმლოს ამოხსნას. აი პასუხი. ჩემთვის ახლა კი ცხადზე ცხადია რომ წინაპრებმა და მათ შორის წერეთელმაც რაჭველებს დაუბარა იყვნენ კეთილნი, შრომის მოყვარენი, მებრძოლნი, მიზანსწრაფულნი და გონიერნი. რაც შეეხება სისტემას. Ну დაუჯერებთ ამ ანეკდოტებს რაჭველებს. ხომ არც მომდის რომ გამარჯვება მხოლოდ სისრაფეს არ მოაქვს. შეიძლება პირიქითაც მოხდეს ხანდახან. ჩვენი ცხოვრება ხომ მარათონია და რა სპრინტი. ახლა კი დროა გითხრათ ერთ ჩვენებური ანდაზზე. რაჭველებს გითხავს რომ უყურო, თვითონაც გარაჭველდებიო. ასე რომ ხენს ჩემო ძირფასო ნაყურებელო, ცოტათი გარაჭველდებიო.